ფარც სამი. ვერც კი მოვასწორე ლაპარაკი, სულ მავიწყდება. ხო, კოკო, ძალიან გამრიელი იყო. კაი, აბა წავედით, თორე მოგარჩინე საქმეებიც გოგო, რისი საქმეები ყოფილიყავი გოგო, ამ ძალიან მეტ სახლში ძალიან ბევრი საქმე მაქვს და კიდე ხვალ მოვალ. კარგი? კაი გოგო, აბა კარგად. წავლენ სახლში და დაგებრუნებით, აი კიდე ასეთია. კარგია ჯუკები და მე ყველაფერი ასეთ შემოვიდა მეთქი. მე კიდევ გამომიყვანა ლაპარაკიც და მაცადი, აი შევამართლო. დაგებრუნებით. კაი, აგერ შევედით. ცოტა ადრე დავაჭირე, მაგრამ არა უშავს. ახლა მოვიყვანო ჩვენი პერსონაჟები სახლში. დედა, მამა როდის მოვა? შვილო, ჯერ ადრეა მამა რომ მოვა, ის იქნება ერთი 100 წელი. ჩემს ცერიალს ჩავუჯდი. ეს ასეთი. რა სერიალი ის? მე ვუყურებ, მე. აბა მე რას ვუყურებ? მეც არ მე არ გვუყურება. ყურების შემდეგ რა. ჩაქრა შუქი. ალბათ გაჭიდა. ცოტა ხნის მერე ინტერნეტი არ არის? შენთან არის ინტერნეტი? არ არის, ჩემთან და ველოდებოდი დედა. ოი, ჩაქრა შუქი. კარგი ხო. რას ვიზამთ აბა? და ველოდოთ ცოტა ხანი. უიმე დამტოვეთ აქ მე სამზარეულოში. კაი შვილო, კაი დაჯექე. უი, სად წავედი? დებილი ვარ, დებილი. ხო, დავალაგებ და დაგებრუნ. აი ეს. დავალაგებ. ხო, ა თან არ გეგონოთ რომ ასე დგას დაჰაკული. მე Google-დან ვთამაშობ, აი გიღებ. აი. პაკაჟები არ შემოსულა. ეს ძველი შემოსული იყო და ასე გავაკეთე. ხო. მე ხო ეს ძალიან მომეწონა ეს რაღაცები რომ შემოვიდა, ძალიან კარგი იყო. კარგი იყო რა. ხო, კარგი, რას ვიზამთ აბა? კარგი. მე შხაპს მივიღებ, ნუ შხაპი მიიღო რა და გამოვიდა. ხო, წავედი მე. ხო, კარგით, გაგრძელება იქნება თუ ამიყვანთ 500 ფოლოვერზე და 2000 ლაიკზე. კარგად. დაგემშვიდობებით ახლა დროებით. ეს არ შემშინოთ, ასე იცის. ზოგჯერ ჯდება უკვე. კაი, დავტენდა. კარგად..